ანატომიური უცნაურობანი ამ სახელწოდების გამოფენა გაიხსნა თბილისის ისტორიის მუზეუმში. ნამუშევრების ავტორია გოგა ჯაფარიძე. ავტორის სურათ ნახატების მეშვეობით წარმოაჩენს, თუ რა ანატომიური მსგავსებები და განსხვავებები შეიძლება იყოს ადამიანებსა და ცხოველებს შორის. ხელოვანს ფერწერის ფაკულტეტის გარდა შვეიცარიასა და გერმანიაში არტ თერაპიის კურსები აქვს გავლილი. გამოფენა 30 ოქტომბრამდე გაგრძელდება. სარი უფრო კვლევა ინტუიტიური მხატვრული ვიდრე რაღაც გარკვეული ესთეტურზე მორგებული მხატვრობა ჩემი პრაქტიკისიდან. რა თქმა უნდა, ბავშვებზე, დასასრულებზე, ადამიანებზე, მათ ფსიქოლოგიაზე და ზოგადად აგებულებაზე ამ თემებით ხარ ზოგადად დაკავებული. ცოტა უფრო ფილოსოფიურია ვიდრე ალბათ ესთეტურ მხატვრული. გამოფენაზე წარმოდგენილი არის სხვადასხვა ტიპის ნამუშევრები, შესრულებული აქვს ქაღალდზე, ტილოზე, სანთლით, აკვარელით, არის ვიდეო ინსტალაცია ასევე წარმოდგენილი. იგეგმება ამის ფარგლებში კიდევ მასტერ კლასის აპირებს ავტორი ჩატარებას, კიდევ რაღაცა საგანმანათლებლო კუთხით ვორქშოპის ჩატარებას.